ფესტივალი ღამის სერენადები ტრადიციულად ზაფხულში ისევ გამართება და მსმენელს მრავალფეროვან პროგრამა შესთავაზებს. ერთ-ერთი გამორჩეული კი მარიო სტეფანო პიეტრო დარკი საქართველოში სტუმრობა იქნება, სადაც ის ფესტივალის ფარგლებში ორ კონცერტს გამართავს. 27 აგვისტოს ის მსმენელს ბათუმში შეხვდება, ხოლო 2 სექტემბერს თბილისში. საქართველო რამდენიმე წლის წინ აღმოაჩინა და მას შემდეგ ჩვენს ქვეყანაზე შეყვარებულია. განსაკუთრებით მოსწონს ქართული სამზარეულო. Თავს იღბლიან ადამიანად მიიჩნევს, რადგან მსოფლიოს ყველა კუთხეში უწევს დაკვრა. დღემდე 56 ქვეყანაში აქვს კონცერტი შესრულებული და მისი ოცნებაა იმოგზაუროს უფრო მეტი და დაუკრას უფრო მეტი უდიდეს მუსიკოსებთან ერთად. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი ისაკაძესა და ნინა ცაგარელს იმისათვის, რომ ფესტივალ ღამის სერენადებისთვის მომიწვიეს. ბედნიერი ვარ, რომ ამ არაჩვეულებრივ ფესტივალზე მომიწევს ჩამოსვლა, სადაც მაყურებლის წინაშე მრავალფეროვანი პროგრამი წარუდგები. ჩემს ინსტრუმენტს, როგორც წესი, მხოლოდ ტანგოსთვის იყენებენ. მე კი სხვადასხვა კომპოზიციებს ვარგებ და ამიტომაც ჩემი შემოქმედება გამორჩეულია. წელს ფედერიკო ფელინის 100 წლის იუბილეა, ამიტომ დაუკრავთ მის ფილმებში გაჟღერებულ კომპოზიციებს. ჩემი ოცნება იყო ამ ფესტივალზე მოხვედრა, რადგან ღამის სერენადებისთვის ძალიან ბევრ გენიალურ მუსიკოს დაუკრავს. როგორც ის გვეუბნება, მისი ცხოვრება მთლიანად ფოკუსირებულია მუსიკაზე, თუმცა მოგზაურობაზე შეყვარებული მუსიკოსისთვის კიდევ ერთი სისუსტე მანქანების სიყვარულია. ამიტომაც მარიო სტეფანო პიეტრო დარკის სახლში ძველებური მანქანების კოლექციას აღმოაჩენთ. მისი კოლექციისთვის ერთ-ერთი მანქანის პოვნა საქართველოში სურს, თუმცა სანამ ახალ მანქანას იპოვიდეს, მანამდე საქართველოში ფესტივალ ღამის სერენადებისთვის ჩამოვა და მსმენელებს ნამდვილ მუსიკალურ დღესასწაულს მოუწყობს. Mario ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს, მაგრამ ძალიან უყვარს საქართველოს და ჩვენი მეგობარია და უაღრესად დიდ პატივს სცემს ქალბატონ ლიანას და საერთოდ ღამის სერენადებს, იმიტომ ღამის სერენადები ეს არის ფენომენალური ფესტივალი, რომელიც ქალბატონმა ლიანამ ჯერ კიდევ 82 წელს დაარსა და მთელ მსოფლიოში გაითქვა ამ ფესტივალმა სახელი. უკვე მესამე წელიწადია მისი ძმისშვილი გიორგი ისაკაძე გახლავთ სამხატვრო ხელმძღვანელი ქალბატონ იანასთან ერთად და სწორედ აი გიორგიმ მოიწვია მარიო და მარიოც დიდი სიხარულით დათანხმდა. შეგახსენებთ, რომ ფესტივალი 1982 წელს ლიანა ისაკაძის მიერ აფხაზეთში დაარსდა. არსებობა კი 1991 წელს შეწყვიტა. ღამის სერენადები მხოლოდ 18 წლის შემდეგ, 2009 წელს ქალაქ ბათუმში აღდგა. დღეს კი ღამის სერენადების სამხატვრო ხელმძღვანელები თავად ლიანა ისაკაძე და მისი ძმისშვილი გიორგი ისაკაძეები არიან. ფესტივალის მთავარი დირიჟორი კი ვახტანგ მაჭავარიანი გახლავთ.